დღეს მარნეულში პარტია ჩვენი გაერთიანებული საქართველო ამომრჩევლებს შეხვდა. შეხვედრას ესწრებოდა პარტიის თავმჯდომარე ისაკი გიორგაძე, პარტიის ლიდერები და მარნეულის მერობის კანდიდატი ალი ბადიროვი, ასევე მარნეულის პროპორციული სიის კანდიდატები. ჩვენ ერთად გავიარეთ ქალაქის ქუჩებში, ბაზრობებზე, მოусმინეთ ადამიანებს. ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რომელიც მარნეულის მოსახლეობას ყოველდღიურად აწუხებს. ჩვენი გუნდი თითოეულ მოქალაქეს ესაუბრა იმ პროგრამებზე, რომლებიც რეალურ გამოსავალს თავაზობს მარნეულს. სოციალური დახმარება და სამართლიანი განაწილება, ახალი სამუშაო ადგილები და ადგილობრივი წარმოების განვითარება, გზებისა და ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, სოფლებისა და ქალაქის თანაბარი განვითარება, ახალგაზრდობის განათლება და პერსპექტივა. ჩვენი კანდიდატები არ გპირდებიან ცარიელ სიტყვებს, ისინი გთავაზობენ საქმეს, პროგრამას და პოლიტიკას, რომელიც იწყება ხალხიდან და ხალხისთვის. ჩვენი გაერთიანებული საქართველო არის პარტია, რომელიც ხედავს თითოეული თემის საჭიროებას და სწორედ ამიტომ ჩვენი კამპანია იწყება ადგილიდან, ბაზრობიდან, ქუჩიდან, სოფლებიდან. ჩვენ გვჯერა, რომ მარნეული იმსახურებს განვითარებას და ახალ ძალას. იმსახურებს მერს, რომელიც იცნობს ხალხის ყოველდღიურ პრობლემებს და მზად არის იმუშაოს ყველასთვის. მარნეული ირჩევს მერად ალი ბადიროვს. მარნეული ირჩევს ხალხის გუნდს, ჩვენი გაერთიანებული საქართველოს. მარნეული აფერადებს ნომერ 5-ს, ახალი განვითარების სიმბოლოს. ერთად ჩვენ შევცვლით მარნეულს, რადგან ეს არის ჩვენი საერთო საქმე, ხალხის ძალა, ხალხის გამარჯვება. გააფერადეთ ნომერი 5. Kamera çekermiş. Yedi mi? Ses ver ki bizi özüm idare edeyim de pulu. Yoksa bunlar pis karıştı. Seçimlerde iştirak edin. Allah neyin gelin desteği olun. Seçimlerde iştirak edin. Fikirleşin. Namzat özümü. İnşallah desteğinizi esirgemeyin. Hizmet eləmək istəyirəm xalqa. Allah sənə ant verim, Allaha 5-ə səs verin. 5 nömrə. 5 nədir bu? Meriyə namzad mənəm, Əli Bədirov. 5 nömrə. Sağ ol, sizlərdən. Allah razı olsun. İnşallah sən Allah 5-ə səs verin. Görüşən inşallah. Evet. Sağ ol. Oldu, 5-ə səs ver ay xala. 5 nömrə. Ərinmeyin. 4 pis halda değil mi Marnol? Hepsi yol ömrü boyu düzelmi belə də qalar. Niye bak? Niye bak? Gel biz problemini aktaralım. Pulu düz karşılamayırlar da yeyirler. Yaşayışla biz. 5 nömrə sakaşır. Kapatatı tekrar kalk. Neyle? Allah rızası için gelin ses verin. Ali Badir. Salam kardeş. Size sattı mı? Birini çoktu. Çok ses gitti ona göre. Beşe ses verin, ben de hizmet edeyim. Ben de hizmet edeyim size. Ali Badir. Sakin bir gösterdi. Verdiler karıştı ama gene lazım. Kalkanızı ihtiyaç var. Yok, özgeye de kalsın. Ah, buradasın. Bu seçkiye göre bak tamam olacak, büyük gelelim. Ne tabii? Yaxşı olur. Size değil. Ali Badir. Diğerler o var ya.
საკარისია მან საყვარელი. მაგრამ რა თქმა უნდა ის ოღონდ გამარადი ალი თქვენ ხართ მარნეულში მერობის კანდიდატი და რას პირდებით ხართ როგორია თქვენი საარჩევნო პროგრამა აი ძირითადი ისინი დაპირებები რომ უთხრათ მოსახლეობას პრინციპში პროგრამა გაწერილია მაგრამ მოკლედ მოგახსენებთ რომ სოფლის მეურნეობა უნდა განვავითაროთ გზების მშენებლობა უნდა იყოს კანონის დაცვით ყოველგვარი ასე ვთქვათ კორუფციული გარიგებების გარეშე ხედავთ ალბათ მარნეული ძალიან ცუდ დღეშია ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით ამ პრობლემასაც გადავწყვეტ და ფიქრობ რომ აუცილებელია მარნეულში იყოს რაიონული სასამართლო და არა მაგისტრატი და მოსახლეობა ბოლნისში არ უნდა იაროს, არ დადიოდეს და ფიქრობ რომ უფასო იურიდიული კონსულტაციის შესაძლებლობა უნდა გქონდეთ მარნეულის მერიაში, სამართლიანად უნდა ჩატარდეს საკონკურსო საატესტაციო გამოცდები თვითონ მერიაში და უამრავი რამ რაც აწუხებს მარნეულის მოსახლეობას მე დეტალურად ვიცი სარწყავი წყლის პრობლემა, წყლის პრობლემა ეს ყველა გადასაწყვეტია ისე რომ მერი იყოს კეთილსინდისიერი და განათლებული. მე ვფიქრობ რომ ყველა კრიტერიუმს ვაკმაყოფილებ და ჩემი პროპორციული სიაც მზად არის იყოს ხალხის ხმა მარნეულის საკრებულოში. სიის მესამე ნომერსაც მოკლე თქვენი აზრი როგორია არჩევნებთან დაკავშირებით და რას პირდებით ხალხს? აი თქვენ პირადად რას გააკეთებთ თუ მოხდებით საკრებულოში? მე პირადად შემიძლია მაგის ბირობა მივცე ჩვენ ხალხს რომ ჩვენი ხალხის ხმა ვიქნებით ჩვენ საკრებულოში და რა პრობლემებიც გვაქვს შემიძლია ანუ თავისუფლად ყველაფერში მოეხმარებით ჩვენ მოსახლეობას რაშიც პრობლემებიც აქვთ. როგორი პერსპექტივები აქვს პარტიას მარნეულში გამარჯვებისთვის? ხედავთ რომ მერობის კანდიდატს აქვს საკმაოდ დიდი ნაცნობობა, ავტორიტეტი და თქვენ რას ფიქრობთ აი არჩევნებთან დაკავშირებით გამარჯვებასთან დაკავშირებით? დიახ, მოგესალმებით, მივესალმები მარნეულის მოსახლეობას. დღეს ვიმყოფებით მარნეულში პარტია ჩვენი გაერთიანებული საქართველოს გუნდი და მხარს უჭერს ალი ბადიროვს. აქედან გამომდინარე, ალი ბადიროვს ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს მარნეულში, იმედი ძალიან დიდი გვაქვს, რადგან ჩვენი პროგრამის ის ნაწილი, რომელიც მარნეულს ჭირდება, არის ზუსტად ის საჭიროებები, რაც დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტს ესაჭიროება, ეს არის ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალ-პოლიტიკური განსაზღვრა რეგიონში, დაგეგმარება მუნიციპალიტეტის სწორი, როგორც გზების, ასევე მშენებლობების ინფრასტრუქტურა და ყველაზე მთავარი სამართლიანობის აღდგენა. ალი ბადიროვი არის იურისტი, მას აქვს ძალიან დიდი რესურსი, შესაძლებლობა იმ კუთხით, რომ ის არის ძალიან განათლებული და სიღრმეშია იცის მარნეულის პრობლემები და აქედან გამომდინარე დღეს ჩვენ ერთხელ კიდე დავწმუნდით ჩვენი გუნდი და მარნეულის მოსახლეობა, რომ ალი ბადიროვი არის ღირსეული მერი იქნება მარნეულის მუნიციპალიტეტისთვის და მე მჯერა რომ მერობის კანდიდატს ალი ბადიროვს ირჩევს მარნეული და ეს მოხდება 4-ში, ეს გაფორმდება 4-ში და 5-ში ახალი მერი ეყოლება მარნეულს. მე ეს მჯერა და მწამს გააფერადეთ ნომერი 5. მოვუწოდებ აღმოჩენას. პარტია ჩვენი გაერთიანებული საქართველოს აღმასრულებელი მდივანი ირაკლი ფხალაძე
მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დღეს ჩამოვედით მარნეულში, რამათა მხარი დაუჭიროთ ღირსეულ კანდიდატს ალი ბადიროვს, რომელიც არის მოქმედი ადვოკატი, იურისტი, მან კარგად იცის საქართველოს კანონმდებლობა, მან კარგად იცის ადამიანის უფლებების დაცვა, რაც დღეს სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ილახება და მე ვფიქრობ, რომ ალი ბადიროვის მარნეულის მერად არჩევის შემთხვევაში იგი მარტო მერი არ იქნება მარნეულებისთვის, ის იქნება მათი უფლებადამცველიც, ის არ ნიშნავს იმას, რომ ის ადვოკატის მანტიას გაიხდის, ის თითოეული მარნეულელის ინტერესების დამცველი იქნება, მისი სამუშაო ოთახის კაბინეტის კარები მუდმივად ღიად იქნება მარნეულელი მოსახლეობისთვის და მან კარგად იცის როგორ უნდა განახორციელოს ეს სხვა თქვენ მოგეხსენებათ რომ მარნეულში არის ძალიან ბევრი პრობლემები როგორც ინფრასტრუქტურის კუთხით ასევე სოფლის მეურნეობის კუთხით ის ამ საკითხებში ძალიან კარგად არის ჩახედული და მე ვფიქრობ რომ მარნეულის მოსახლეობა თუ მას ხარს დაუჭერს და აირჩევენ ბატონ ალი ბადიროვს მარნეულის მერად ნამდვილად არ ინანებენ ვინაიდან ღირსეულ კანდიდატს დაუჭერენ ხალხს მე ვფიქრობ რომ 4-ში ეს ყველაფერი მართლაც როგორც წეგან თავმჯდომარე მისაუბრა გაფორმდება და 5-ში ვიზეიმებთ 5 ოქტომბერს ვიზეიმებთ ალი ბადიროვის გამარჯვებას მარნეულის მუნიციპალიტეტში. ამიტომ მე მოუწოდებ მარნეულის მოსახლეობას რომ ხარი დაუჭიროს ბატონ ალი ბადიროვს და 4 რიცხვში მივიდნენ ყველა საარჩევნო უბნებზე და გააფერადონ ნომერი 5. დიდი mადლობა. Şu dolu biri adıyı avgustun 13'ünde biriyle geçirmemişim. Onlar bir cezalandırmadılar. Kesmediler, ne kesmediler. Daha da bıraktılar git gez. Böyle hükümet olur mu bala?